არის მარადიული სიცოცხლე, ვიცნობდეთ ღმერთს და რომელიც მან მოავლინა იესო ქრისტეს განკაცებულ ღმერთს ღვთისმშობელობის გარეშე, რომელიც რეალიზდება ჩემთვის როგორც ღვთისშვილობა, ჩემ მიერ ღვთისმშობა შეუძლებელია თუ ჩემში ღვთისშვილობა რეალიზდება, იმიტომ მასალა უფალმა ამაო ჩვენო, თუ ჩემი ცხოვრება ამგვარად არის მიმართული, მაშინ აქ აზრი ლოცვას. ქრისტიანული მოძღვრების მარგალიტი, ბირთვი არის ის, რომ ღმერთი არის პიროვნება. Და ეს ნიშნავს იმას, რომ მასთან ურთიერთობა და მისი შემეცნება შეუძლებელია ჩემი პიროვნული განვითარების გარეშე, და ღმერთის შემეცნება მხოლოდ პიროვნული ურთიერთობით არის შესაძლებელი. Როგორ უნდა მეცნო მე ქრისტეში ღმერთი? Როგორ? როგორ ჯვარცმა ავაზაკმა იცნო? კი, როგორ ისრო ჯვარცმა ავაზაკმა? როგორ და პიროვნულად შეხვდა? პიროვნულობის აქტუალიზება ხდება ეკლესიის წიაღში სწორი სულიერი ცხოვრების შემთხვევაში. ამის მერე სწორი კითხვა არის ის, მე აი ახლა რა ვქნა? მე არ ვიცი რამდენი ხანი ვიცოცხლებ, მაგრამ რა ვაკეთო ყოველდღიურობაში იმისათვის, რომ ნამდვილი ქრისტიანი გავხდე? დღესაც აქ ამიტომ ვართ მოსულები და სხვა არაფრისთვის, რომ აი ეს შევიმოცნოთ. ამაზე დიდებული ადგილი აი დედამიწაზე, მართლა იერუსალიმია, ხო შეიძლება ასე ითქვას, და უფლის კვართია აქა და აი რა საოცრებაა, ხო? წმენა და საქმე ფაქტობრივად სინონიმებია, შეიძლება ასე ითქვას, და მემწამს ნიშნავს იმას, რომ მე საღვთო საქმეს ვაკეთებ. მე საღვთო საქმეს ვაკეთებ ნიშნავს იმას, რომ მე წმენა მაქვს, და ერთის და მეორეც ნიშნავს იმას, რომ ჩემში მკვიდრობს ცოცხალი ღმერთი და მე ვხდები ღვთის ტაძარი. როცა ადამიანი ამგვარად ცხოვრობს, სასუფეველი უკვე მასში არის და მას აქვს არაუბრალოდ მდგომარეობა რაღაც გარკვეული, არამედ ინტენსიური ერთობა ცოცხალ ღმერთთან. ძალიან დიდი მიზანი გვაქვს. ღმერთი უნდა გავხდეთ მადლი. აი ეს არის ჩვენი საკეთებელი. ამინ.